ეთერშია ახალი ცხრაზე ამბროლაურის რაიონის სოფელ ურავში გარემო ქიმიური და ტოქსიკური ნარჩენებითაა დაბინძურებული. ურავის და ცანის დანგრეული ქარხნების ტერიტორიაზე 100,000 ტონამდე სამთო ქიმიური ნარჩენია მიტოვებული, რის გამოც მოსახლეობა მუდმივად საფრთხეშია. მომწავლელი ნივთიერებების განსაკუთრებულ ზრდავლენას მოხუცები და ბავშვები განიცდიან. ამბროლაურის რაიონის სოფელ ურავში მოსახლეობის ჯანმრთელობა მუდმივად საფრთხეშია. სოფელში და მის მიმდებარე ტერიტორიებზე გარემო ჯანმრთელობისთვის საშიში ქიმიური და ტოქსიკური ნარჩენებითაა დაბინძურებული. ეს კი ადგილობრივებს საფრთხეს უქმნის. მომწამლელი ნივთიერებები განსაკუთრებით მოხუცებზე და ბავშვებზე ახდენს ზეგავლენას. დარიშხანი ითვლება მუტაგენად. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელიც მოქმედებს გენეტიკურ სისტემაზე და მოქმედებს ყველა სისტემაზე. ჩვენი კვლევებით ეს დავადასტურეთ, რომ ეს გარემო ზემოქმედებას ახდენს ადამიანთა ჯანმრთელობაზე. სოფლის მეურნეობის პროდუქტებში დარიშხანის შემცველობა ძალიან მაღალია. ხშირია პირუტყვის სიკვდილის შემთხვევებიც. და მავნეს სამკრუებია და გახდა მავნე საქონლისთვის ადამიანებისთვის მამნე და მამწამლელი. გავიწყდა საქონელი. სადაც მე გამიწყდეს ერთ მამიკუთ ერთი ძროხა და ერთი ხარი. ურავში არსებულმა სამთო ქიმიურმა ქარხანამ წარმოება 1991 წელს შეწყვიტა. ქარხანა ყველა დამხმარე ნაგებობა და ინფრასტრუქტურა ამჟამად დანგრეულია. საწარმოო ნარჩენების სამარხი, რომელიც შენობიდან 14 კილომეტრშია, არ არის დაკონსერვებული. ურავის და ცანის ქარხნის ტერიტორიაზე 100,000 ტონამდე რაოდენობის სამთო ქიმიური ნარჩენია მიტოვებული. აქ იყო ქიმიური ელემენტების საწყობი და ასევე იყო მათთვის ტექნიკური აღჭურვილობის საწყობები იყო. ეს არის ყოფილი ავტოფარეხის ტერიტორიაზე და ეს როცა ჩვენს მიერ იქნა იქ შემოწმებული, განსაკუთრებულად მაღალი ფონი 5-6 მეტრის რადიუსში იყო. ნიდერლანდების სამეფოს დახმარებით პროექტი დარიშხანის შემცველი სამთო ნარჩენების საქართველოში ხორციელდება. პროექტის საბოლოო მიზანი ყველაზე მნიშვნელოვანი საფრთხეების ლიკვიდაციაა და მისი ბიუჯეტი 750,000 ევრო შეადგენს. მესხრე არხი რამდენჯერმე შეეცადა გარემოს დაცვის სამინისტროდან კომენტარის მოპოვებას. საჩიძემ კი სამინისტროდან დოკუმენტების გამოთხოვა გვირჩია.